მითხარით, ამ ხნის განმავლობაში საპატრიარქოსაგან არ საითხმა არსი ძახილი. Რატომ? Იმიტომ რომ საპატრიარქო მაშინ გადასული იყო ეკუმენისტურ კავშირზე. Შემდეგ რო გაეპრავებინათ საკუთარი თავები, ბასენ კალავიშვილს მოუფიქრეს კაკე ბეშნიკური პირველი იარაღი, რაც არის საბრძოლო, ეს არის ჭორები, ისე როგორც გაურცელეს ზვიად გამსახურთიას, 1000-ნაირი ტყუილები, ჭორები, ზუსტად აი ამ ჭორებით, ეხლა მე არ ჩამოყვები ამ ჭორების სიმრავლეს, იმიტომ რომ დროს წაგვიღებს, და ხალხი გააბითურეს ამით, გადაიბირეს თავით მხარეს და ბასიმ კალავიშვილი აღმოჩნდა მართლმადიდებლობისაგან აფსაიდში. Თქვენ წარმოიდგენთ, ეხლა ადამიანი, რომელიც ზიბსვის მართლმადიდებლობის დასაცავად, ანუ თქვენ გახსოვთ ის როდესაც მომენტი, როდესაც ზვიად გამსახურდიას დააბრალეს, რომ თქვენ ხართო ზვიად გამსახურდია ყოფილა თურმე პუჩისტი, ანუ რუსეთის პუჩი, ჩვენი პუჩისტი კი არა, რუსეთში რო პუჩი მოხდა იმ დროს, თურმე თქვენ ხართო კრემლის აგენტიო. Da, ეს კონსტანტინე გამსახურდიასაც ასეთი იდეალური ფრაზა ნათქვამი, რომ თუ გინდა რომ ადამიანი გააგიჟო, დააბრალე ის, ისვისაც ის იბძისო. Da, შემდეგ ამათმა, ასე ვთქვათ, ბჭყალებში რო ვთქვათ, ვითომ მართმადიდებლებმა და პლიუს სოროსის ჭინკების მეთაურობით, აი ამ ასე ვთქვათ, თითქოს დაშორიშორებულმა, მაგრამ საიდუმლოდ ერთად მოქმედმა ბირთმა და ძალამ დაიწყო ბასემ კალავიშვილს და თავისი მრევლის, ანუ მართლმადიდებლობის წინააღმდეგ ბრძოლა. Და ბოლოს მივიდნენ აი ამ სიტუაციამდე. Აქ თქვენ ხედავთ ბოკერიას და პაიჭაძეს, რომლებიც იყვნენ სოროსის ფონდის გამგებელი, ზოგი უფროსი, ზოგი დირექტორი, ზოგი თავისუფლების ინსტიტუტის, ზოგი კიდე მამაძაღლობის, ყოიცე ენჯოები რამდენი, იმ მაშინ იმდენი არ იყო. Მაგრამ აი ამათი, ასე ვთქვათ, წინამძღოლობით, ამათმა გაილახეს თავი, ასე ვთქვათ, სპეციალურად, ეს ჩვეულებრივი მოვლენა გახლავთ, გამიგეთ თავისი სტატუსის ანსამაღლებლად კიდე უფრო ბევრი ფულის გადმოსარიცხავად. Da, bolos, nivedit.
იმ კონდიციამდე, რომ უკვე შეიძლება ბასილ კალავიშვილის და აი ამ მრევლის ჩახშობა, ჩაკვლა, გულში ისრის დარტყმა და განადგურება, ვინაიდან უკვე ის ფონი, საზოგადო ფონი უკვე გამზადებულია, ეს ერთკვირაში და ერთვეში არ მომხდარა ეს ეს ამას ნენელა ამზადებდნენ ხალხსაც ამზადებდნენ რომ ბასილ კალავიშვილი არის ვიღაცა შტერი გიჟი და რომელიც უფრო საბერძნეთში რაღაც იმის მოდელიაო ვიღაცის ნუ რაღაცები მოიფიქრეს სადაცნაირი ჭორები გაუცილეს ხალხს გული რა თქმა უნდა იმ მასას რომელშიც ქრისტე არ იყო და ეს ხალხი დატოვეს აფსაიდში უმოქმედოდ უბრალოდ შორიდან უყურებდნენ ამას სპექტაკლივით და მთავარი ორი ძალა ერთმანეთის პირისპირ დადგა. დადგა ვინ? ბასილ კალავიშვილი თავისი მრევლითუთ, რომელიც ხელდაფეხ აკაპიცებული თავიანთი სახსრებით, რომ კიდევ ვიმეორებ, ჯერ საქართველოში არ მომხდარა ისეთ სიტუაცია, თუ არ ჩავთვლით ახლა იმათ ოქროს ხანა და იმათ იქაც არ ვიცი ახლა თავისი სახსრებით არავინ არ აღშენებდა. გამიგეთ? უბრალოდ შეიძლება აი ვინც მუშა იყო იმ დროს გლეხი, იმა შეიძლება საწმენ და სასმენის ხარჯზე უბრალოდ აშენებდნენ თუ არა, გამიგეთ? და აქ თავისი სახსრებით თურთ, გესმით? თავისი სახსრებით, თავისი კაპიკებით, თეთრებით, შეგროვებული თანხებით და ფიზიკურადაც ხალხი რომ მუშაობდა საძირკველიდან დაწყებული სახურავის ჯურამდე ხალხმა გააკეთა ყველაფერი. და აი ეს მასა დარჩა ერთ მხარეს და მოპირისპირე მხარეს დარჩა სოროსი თავისი ჭინკებით თავისი საზოგადოებებით და პლიუს იდუმალ კავშირში საპატრიარქო რომელმაც თვალები დაიფშუა, ყურები დაიგბანა, მაგრამ პირი არ გაუჩერებია, პირი არ გაუჩერებია ბასილ კალავიშვილის დასალანძღად. იყო თუ არა ესეც? იყო. ფაქტი ჯუტია, როგორც იტყვიან. და იყო ლოგიკური დასკვნა ყოველი აი ამ მოწყობილი ბუტაფორიისა. ანუ მაშინ, როდესაც მოდის სახელმწიფო სათავეში ნაციონალური მოძრაობა მიშა სააკაშვილის თამადობით და მაშინ, როდესაც კიდევ უფრო გაძლიერდა სოროსის მეტასტაზები საქართველოში და როდესაც უკვე ფუნდამენტი კარგად არის შემზადებული იმისათვის, რომ განადგურდეს ეს მართმადიდებული მრევლი ბასილ კალავიშვილის მეშვეობით, რომელიც ამად დაარქვეს სექტა, თქვენ წარმოიდგინეთ სექტა, აქეთ არქმევს ჭეშმარიტ მებრძოლებს სექტას. და 2004 წლის 12 მარტს გამთენიისას სპეს დანიშნულების რაზმით თავს დაესხა მართმადიდებელ მრევლს. იძულებული ვიყავი მემხილები და ყველა დაწყებული სააკაშვილიდან დამთავრებული უბრალო პოლიციამდე. მე გაქცევას არ ვაპირებ, სანამ ცოცხალი ვარ, არ დავყრი ფარხმარს ამ ანტიქრისტეს მოციქულების წინააღმდეგ და ჯორჯ სოროსის დაქირავებულ ხალხის წინააღმდეგ. ხელი თბილისის გარნიზონი, არა მარტო პოლიციის, უშიშროების, პროკურატურის და შინაგანი ჯარის გამზადებულია, ამჯერად აქ ახლო იმყოფება ჩასაფებული და წუთში ალბათ მოხდება ჩემი დაპატიმრება. რის გულისათვის? იმისათვის, რომ მე ვიცავ მართმადიდებელ სარწმუნოებას და ვერ ვცვი კრიმინალურ სექტერს. შინაგანი ჯარი, რომელიც ფარების, ხელკეტების და თეთრსასროლი იარაღებით არის შეიარაღებული, ზდანის ეკლესიის ეზოში შეხვდება ცდილობს. თავდაპირველად კალავიშვილის მრევლი შინაგან ჯარს ეკლესიის ეზოში შეხვდის საშუალებას არ აძლევს.
მოგვიანებით ჩინაგანი ჯარი სამხედრო სატვირთო მანქანების გამოყენებით ეკლესიის ეზოში შეღწევას ახერხებს. ეკლესიას ალყაში აქცევს და თრმსადენ გაზს უშვებს. Ამ დროს ბასმ კალავიშვილი ეკლესიაში იმყოფება. შინაგან ჯარს ეკლესიის კარი ჩაკეტილი დახვდა. Დღეს გამთენიისას გლდანში სპეცოპერაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური დანიშნულების რაზმმა შემდეგნაირად დაიწყო. Ეს ამბავი კი მოხდა საქართველოში. მაგრამ როგორც გითხარით, ის massa უკვე გააბითურეს, რომელიც დაიყოლია საპატრიარქომ პლუს მთავრობამ, რომელიც ახალი მოსული იყო და ცხეცხელგულზე იყვნენ და ხალხი კიდე გვარიანად ყავდათ გაბითურებული პოლიტიკურად.
ამიტომ ეს მასა აფსაიდში დაიტოვეს, ანუ დატოვეს მაყურებლის როლში, დააყურებლეს ამ სპექტაკლს, უაი სპექტაკლს და მთელი ქართველობა, უმრავლესობა, რა თქმა უნდა, უყურებდა ამას თითქოს, აი თითქოს სხვა განხდებოდა ეს ყველაფერი. ისე გულგრილად, ისე გულცივად, რომ მათში იესო ქრისტეს ნატამალიც არ იყო. ნაპერწკალიც კი არ იყო. ანუ ქვეყანა დარჩა უღმერთოდ. Da, stori da, stori am ucis pe băieții cu ochiul deschis. Imiton, rom, gmertianeps, trisit, mzisit, da, ertianeps, trisit, da, mzisit, rodaus, cu scripturi, cu greva, kalips, da, kaceps, da, acilis, da, acilis, mandilos nebi, romantas, ukadas, imedit, rogaus, uites, da, gulsi, lahvari, rochasches, da, amas, rogure, da, eri. Da, iseri, homakari, hako. Აქ არის ხო ჩვენ შორის არის ჩვენს გარშემო არის აქ არის ხო და რატო გიკვირთ მე ასეთ უღმერთობები რო ხდება საქართველოში თითქოს ბასემ კალავიშვილის დაჭერა არ შეიძლებოდა დააკვირდი ხარ ასგეთი ბასემ კალავიშვილი ოფ მოდელი ანაფორიანი ხო თუ მაგის დაჭერა გინდოდა რა უნდოდა კაცოში მივიდოდით სახლში მშვენივრად ორი პიროვნება პოლიციელი წარუდგენთ იმას წაუკითხავდნენ აა ისა tu s-a ciurit cu borgile, s-a zgaucat, nu ne ceasul, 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 იქნება არეწადა, მაგრამ დათანხმდნენ. Და დღისით მზისით, ეს უნდა გაკეთებულიყო დღისით, სანახავად დღისით და მზით, მთელი მსოფლიო სანახავად, აი რა უქენით ჩვენ მართლმადიდებლობას. Ეს მე არაერთხელ და ორჯერ გამიზღირებია ნებისმიერ მხილებაში, რომ ეს არის ბზეზინსკის პოლონური დედატირებული ურიას გეგმა, რომელსაც მოქმედებს მთელი ეს სატანისტების ჯგუფი სოფლიოში და მათ პირველი მიზანი, უბრალოდ უპირველესი მიზანი გახლავთ მართლმადიდებლობის ჩაკვლა, განადგურება, გატიალება. Და უნდა გაკეთებულიყო ეს დღისით და მზისით სოფლიოს დასანახად, რომ კარგად მოეფხანათ გულზე. Და ნახეთ აი ამ სულწაწმედილებს რა გაციებული სიფათებით დააკვირდით რა გაციებული სიფათებით ამათ ადამიანის შეხედულება Rasi zamsa amis şemdek xeli supleba jerjerobit utsnobia. Artsi sari tsnobili ramden tana moazres. Valașii n-au găsit unde să amestec. Dacă e cauva bine, tiri unde băde, tiri unde dau unde băse văzut. Băieți, să dragi cuvânt. Doi bine, dacă vrei să zolă toți, să vrăs. Ce să vă amestec? Îmi am cuet, acuet gonizie băs, romelit mă sună ce faci. Și ne dăm în jur de dramacale, băieți, să tăcim într-un loc vreodată. Nu და საქართველოს ამშენებლობაზე აქვს პრეტენზიები. Zogi ცხეშია, გამოუშვეს ერთი კიდე ვითომ რაღაცა ეკეთები და ეკეთები. Გამიგეთ? Ამას პრეტენზია აქვს საქართველოს ამშენებლობაზე, ქართველობაზე საერთოდ. Მაგრამ
დაგვირდიკდე მანამდე, აი ამ დარბევამდე, აი ამ ისტერიულ დარბევამდე, კიდე რა მოხდა. ესე იგი, ორი კვირით ადრე, თუ არ ვცდები, სტრასბურგის სასამართლო, სადაც უჩივლა იოღოველებმა უჩივლეს საქართველოს, სტრასბურგის სასამართლოში და სტრასბურგის სასამართლომ შემოკარგებო საქართველოს შეაწერა ოფიციალურად 50,000 ევრო. გესმით, 50,000 ევრო. ეხლა არ დაგავიწყოთ ეს ის პერიოდი, როდესაც საკაშვილი თავისი დასმოძრაობით ახალი მოსულები არიან. იეჰოვას მოწმეებს სახელმწიფომ კომპენსაცია უნდა გადაუხადოს. სტრასბურგის სასამართლომ ასეთი გადაწყვეტილება მიიღო. ბეღელური და სხვები საქართველოს წინააღმდეგ ამ სახელწოდებით საქმე ადამიანის უფლებათა დაცვის ევროპულ სასამართლოში 10 წლის წინ შევიდა. სარჩელში იეჰოვას მოწმეების წინააღმდეგ დევნის 30-მდე ეპიზოდი გაერთიანდა, მათ შორის ბასილ კალავიშვილისა და მისი მრევლის მონაწილეობით. იეჰოვას მოწმეებისთვის მიყენებული ზარალი 50,000 ევროდ შეფასდა. და ეხა თქვენ როგორ გონიათ? Mihail Saakashvili და თავისი ჭინკების ბანდა სოროსის თამადობით შეიწევდნენ ახლა 50,000 ევროს? გესმით, შეიწევდნენ 50,000 ევროს? როგორ გეკადრებათ? ადგნენ და სამაგიეროდ ითამაშეს, როგორც იტყვია, ნარჩი დაუბასე. ანუ ეს 50,000 ევრო კი არ გადაიხადეს, არამედ 150,000 ევრო აქეთ მიიღეს საჩუქრად. რანაირად? აიმნაირად. რომ წვირპირი უნგრიეს მსოფლიოს დასანახად საკუთარ მართლმადიდებელ მრევლს. და შემდეგ აქეთ მიიღეს 150,000 ევრო ჯილდოდ. რომელიც რა თქმა უნდა ახლა ვინ გაინაწილებდა, ხო? ეს მისა სააკაშვილი, რომელიც აი სანამ ახლა ჩასვამდნენ და იმას სტრასბურგში და გაერო და ამერიკაში რო დადიოდა და აქიდან ეს მეორე ხა პადელნიკი რო ყავს თანამოაზრე ციხეში აქიდან ინტერვიუს რო ასე ვთქვათ ართმევდნენ, მაშინ მე მინდა გაგახსენოთ ახლა ერთი მომენტი, თუ რას პასუხობს მიხეილ სააკაშვილი. ჩემთვის აღმოჩენა იყო გიორგი გაბუნიას განცხადებაზე თქვენი რეაქცია ქრისტიანულ ფასეულობების მატარებელი ადამიანის რეაქციას გავდა ეს ნუ ის მიგრძნობი არე ადამიანის ასე ვთქვათ მე ასეთად არ გიცნობდით პირადად გეტყვით ნუ არცხანაირად ანუ მე არ მქონია ასე ვთქვათ ასეთი მოკლე დისტანციაზე თქვენთან ურთიერთობა რომ ვიცოდე თქვენი რელიგიური შეხედულებების შესახებ რატომ გაბრაზდით რატომ მოუწოდეთ მას ბოდიშისკენ? იმიტომ რომ ალა ბოდიშ ვიხდი ჯერ ერთი მე გაზრდილი ვარ მორწმუნე ქრისტიანობის ტრადიციებში. მე ვარ მორწმუნე ქრისტიანი და ამას ვაცხადებ სრული პასუხია ბოდი ვისი დასაცინის არ უნდა იყოს ეს? არავის დასაცინია მე არ ვიცი ეს ერთი. მე ვარ მორწმუნე ქრისტიანი და ამას ვაცხადებ სრული პასუხია. მე ვარ მორწმუნე ქრისტიანი და ამას ვაცხადებ სრული პასუხი. გამოდი ეფში მე ვარ მორწმუნე ქრისტიანი და ამას ვაცხადებ სრული პასუხი. ეფში მე ვარ მორწმუნე ქრისტიანი და ამას ვაცხადებ სრული პასუხი. ეფში მე ვარ მორწმუნე ქრისტიანი და ამას ვაცხადებ სრული პასუხი. გესმით? თურმე ეს არის მორწმუნე ქრისტიანი. მე აგრევე მინდა გაგახსენოთ ის კადრი, როდესაც ეს შობელძაღლები მისეილ სააკაშვილის თამადობით იქ ენერგეტიკის მინისტრო იყო და კიდე დეკანოიძე და ეგენი 7-8 ერთად შეკრებილი არიან და ბენდუკიძეც იქ რო არის ეს არის ჩანაწერი რომ წვეტენ თუ რომელი ის დააწესონ ასე ვთქვათ ტრადიციული ქრისტიანული დღესასწაული და რომელი არა და როდესაც მან წმინდა გიორგზე რო თქვა ის მაგარი ტიპიაო ისაო წმინდა გიორგი ცხენზე როზისო ის მაგარი ტიპიაო გესმით და აგერ ენას უწლიკინებს სახეზე ეტყობა რო ტყუის და რამხელა ტყუის მაგრამ ფაქტი ხო აგერ იყო სახეს რო არ ხედავდით და ფაქტი აგერ იყო რაც გააკეთეთ ხო? შენ რომც იყო ქრისტიანი და რომც იცოდე რომ ეს შენი ერია,
რაღაც ნაწილი, თუნდაც გაბიტურებული, დასულელებული, თუნდაც სექტად გადაქცეული. Და თუ შენ მორწმუნე ხარ და მართლმადიდებელი ხარ, შენ აფერ უნდა იკადრო მსოფლიოს დასანახად, აი ამ ხალხი შენის საკუთარი სისხლი ხორცის ცხვირპირის გრევა. Რაფერ უნდა იკადრო ბიჭო? Შენ რომ იყო, ხა განა ქრისტიანი არ იყო დავით აღმაშენებელი და რამდენიმე გაუკეთებია კაცო, სისხლის დაუღრია და ყველაფერს, ხო? Მაგრამ დღეს ამ ეპოქაში, ხო? Შენ თუ გინდოდა ამათი ანულირება, ხო შეიძლებოდა ძალიან კოხტად მოგეგوارებინა. Აი ყვანდი ჩასვამდი რა კალავიშვილის ციხეში და მორჩა დამთავრდა. მისცემდი 5 წელიწადს თქვენ გიყვართ ეს ხუთიანი, ხო იცი? სიკვდილის სიმბოლური არის. ხო, და მორჩებოდა ეს აკეთეს. Მაგრამ არა, შენ ეს არ გაკეთე. იმიტომ რომ შენ მორწმუნე კი არ ხარ, ქრისტიანი კი არ ხარ, შენ ხარ სატანისტი დედატირებული. სოროსის ჭინკა ერთ-ერთი. Მაგრამ როგორც გითხარით ისე, რომ არა ის ფაქტორი, რომ ამას ხარს უჭერდა საპატრიარქო, ეს არაფერი არ მოხდებოდა. მაგრამ სამწუხაროდ მოხდა. და ამის შემდეგ, ეხა 12 მარტის შემდეგ რაც მოხდა, კი არა, რა ინტერვიუები გააკეთეს, არ გაინტერესებთ? აი, დააკვირდით და მოусმენთ ეხა თავად. ეს პირველი გახლავთ ეხლა ის, რომელიც ამის სიკვდილის შემდეგ ერმა ავტომატურად შერაცხა გმირად, იმიტომ რომ მიშა შეეზიზღა უკვე, გამიგეთ? ამიტომ უკვე ეს გახდა გმირი. თუ არა ორივე დედატირებული იყო და ორივე 9 წელიწადი შევარნაძესთვის აყალბებდნენ არჩევნებს. და კიდე რამდენი მამაძაღლობა აქვს გაკეთებული, ვინ იცის? და ნომერ პირველი ეს იყო საერთოდ არჩევნების მამამთავარი. ესეთი რამე არ ხდება არსად სოფლიოში. Arsat soplioshi ar xteba rom politsias ushenden kwebs da es rchebodes dausrcheli. Khedavt. Turme mas arunakhi eseti ram ro politseleps ushenden kwebs tu ratsari, kho? Amas arunakhia turme Amerikashi ranai demokratia, Saprangetshi Evropashi, nu saertot qolkan, kho? Erti, jer erti, magra meureti. Raton mikhvedi რატომ მიიყვანეთ იმ მომენტამდე, რომ ეს კონფრონტაცია გამოგეწვიათ, ხო? თქვენ მამაძაღლებო, თქვენ სოროსის ჭინკებო და სატანისტებო თქვენ. ეხლა ნახეთ კიდე მეორე პიროვნება. მე დღეს ვარ პირიქით უაღრესად დაკმაყოფილებული, რომ დაპატიმრებულია ერთ-ერთი აღმაშფოთებელი და შემარცხვენელი ქართველი დამნაშავე. აღმაშფოთებელი დამნაშავე, წარმოიდგენ ეხლა ბასემ კალავიშვილი მოდელი. აღმაშფოთებელი დამნაშავე. ხო, ამის არის აბრაგად კიდე მომენალთან, მაგრამ ნუ ხო ხედავთ, ეს არის ყველა სროსის ჭინკები, ასე ვთქვათ. ეხლა კიდევ ერთ-ერთ სატანისტს მოусმინოთ, რომელიც აი მე შემიძლია ასე ვუთხრა დედამის რამ გამშობინა აი ეს გველის ციცილი, ქალბატონო ალექსანდრია. რამ გამშობინა ამხელა ციცილი? Сами прохнули слова, что ещё хорт зарис გამოყენება იყო კანონით на карнахеви. აქ კიდე ბევრია, თვითონ მქონდა ის შენახული, ასე ვთქვათ, საპატრიარქოსგან, პრეს მდივანი თუ რომელიღაცასგან კიდე იყო იქ. იგივე, ასე ვთქვათ, ამის მაგვარი ინტერვიუები, რომელიც სამწუხაროდ დამეკარგა, მაგრამ მოუძებნი და ისე გამოფენ. ამას ასევე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ გვდელი ბასემ კალავიშვილი იყო აგრეთვე კანონიერი ხელისუფლების მხარდამჭერი და აი მე თქვენ ახლა განახებთ ამას ლინკენად, ეს არის სადაც ინტერვიუ მან მისცა საინფორმაციო სააგენტო CYC, სათაურით არის ასე, ზვიად გამსახურდია სამეგრელოში და თბილისის აეროპორტში მოკლეს. აქ ამას თქვენ თავად წაიკითხავთ, მაგრამ მე მინდა აქ უმნიშვნელოვანესი წაკითხო, რომელიც ახლოს არის ჩვენს თემატიკასთან, მაგრამ არიან მგვდლები, რომლებიც თქვენზე ამბობენ პატრიარქის ლოცვა კურთხევას არ ასრულებდა და ამიტომ განკვეთესო. ვეთანხმები ვაი მგვდლებს, მართლაც არ ვასრულებდი პატრიარქის უკანონო ლოცვა კურთხევას. რას გულისხმობთ უკანონო ლოცვა კურთხევაში? ძალიან ბევრ ამას. პირველ რიგში 90-იან 91 წლებში რაც მოხდა. ყველა მოწყიეთ პუჩისტებმა, როგორ ჩამოაგდეს საქართველოს ხუთი კურთხეული პირველი პრეზიდენტი და როგორ განდევნეს
სამშობლოდან. Bolos care muhanaturat moklist plizis aeroportul Shevardnadze standard serbit. Mașin zviadis mohrebi, bevri cecheși gamuanțuies. Asebe bevri, misim hardamceli kuchepsi dahurte. Sam sahurida natavisulem, bolos și cam de miune, neclesie bidanac, ki erekeboden. Mevi kavirta de timbuden, romelmas șeipara, isini gdanis, lomisis, spinda, georgis, eclesieși. Amdros movida cem tam patriarch zma victorii, schwasasul lui Ireptan Ertad. Momtchoves, tametchova, isi neclesi dani. Da, isi miskitva. Ratom movidnen, patriarchi zma, dacă ide la mudeni me piri, gdani se eclesia și basim kalavișundan, da, ai se ubrao drotkvat, marti va drotkvat, stchoves, mas, am halkis kashoba eclesi dani. Ratom motchoves. Ratom. Rășuvași o să patriarhu. Găgit chebit, halkom. Echa, vici, mei, halki, armi, uros, rom, sas, mei, gonia, rom, eclesias, webzi, titkos, camolin, cele bule, biroarian. Magram, ichem, gadaset, ta, șekit, ho, tam, halks. Rado, da, zida, sa patriarhu, zuiet, gam, sa, hurdies, da, mis, hardam, cerus. Ai, găgit chebit, romelik, a kebet, aromat, gen, mi-e se nipune. Mă cred că ați spus, dar asta nu e un coiț, ho? Mă gramez imat dausit, im. Sectante biruarie. Ești copilul lui Losua Cortova, romelic arșevasule. Meore Losua Cortova, romelic arșevasule, ești copilul lui Romel, David Judy, Samon Copov, și da, mitinge de dace, îl zvia de stebis, mosa nahule, blat, loțve, sucit, haudi, mat, da, vaziare. Mesame, sa patriarhul Katsra da migzala psiheși șesla, da patim rebis ziareba. Patim reșori, sicur mizin, jutno, dotikopalie Petre Gelbahiani, da Irakli, dokvadze, esi Irakli, dokvadze, gahla, da patonu pe român, șarșan, mes special od avdiki, da cavedi tbilisi, akcija ze mis mharda sacera. Da romelic, cerki de psiheșia. Da i se ti precedeti arase, pusul, mus da huca ze meti, adamien, psiheși zis. Ești ca gamarli, strasbuba gamarli, gamușus, merisiv da iciris. Da, isev, cehesiș zis. Da, ghegit hebit. Patriarhs, raupleba konda, a romeli sa patriarhoz armat genez upleba, giseti rom, vinmez, utras, urcios, tu tașios, tu raca unda canaz. Rom, romeli me patimars, ziareba ugzalos. Amas, ambops, sa patriarhoz armat genlebi, martmadi de bluris. Ho, nu, tanarce, tu când tava. Ai kitha, tam asta vidam bolom de da, mi-aș trebui tu rascari sa cam. Da, hovili vam ișem dek, deli, pasim, kalavișuli, idzule buli, te baro sa sam șoblosi, verpulos, da sa, verpulos, hardaceras, tam hardaceras, ea devena scanistis, mașini si idzule buli, te ba, rogavides, uchoici. Da, tavi si pericers, rom. Oli va mișem de șefhede da tvali gavusor realobas, samhteloba saertot ara interese da eris cirvarami, tam holot pirad interesebit, ihonen shemoparmuni, aghvihkvi rom mattan araperi mesakmeboda da gadavtsqvite droebit ganmshorebodi mat. Martlats gamoveqavi da davemorchile saberzetis zvel mestilita tsminda sinus. Rogori surati kva ekhla saxeze gesmit, ai rogori Gheorghe Sakadze, Drosigo, Kamiget, Drosigo, Gheorghe Sakadze, Spada, Mughalata, Spada, Surșikide, Hmalichasa, Ta, Vegaripova, Vers Tanamdgomi, Vers Kaikida, Spada Sagan, Ta, Ganisida, Tevnas, Ta, Isizul, Buliga, Ta, Gada, Varge, Buliga, Spako, Hanashida, Ik, Mie, Pova, Setuat, Ta, Vesafar. Ta, Pazim Galovisuma, Kemaici, Ganamzo, Kemaici, Cristianovi, Schovreba, Ta, Troibit. Nu e ca la Saberzac. Amat mai este tidze da ihuies, da, ai, isu pe gata vida sua, este un ereticos ta jucușio titcos, rodesac, tvitoni am un ereticos, romelic, helimoacez. Ecumenistul kavșirs, da, bevi sua, romelic, se hla, ai am momentze, calke ihne, sa sa ubrokide, e zan, vidi temaris, amitom, am sagetze, albu ihne, bag sa ubare. Moglet, vere, tavidam bolo de tkuen tavat, zaigit tu da nahav dak tu rahteba da amokta mashi. Magram, me geumrebit ekhla monahas,
წლიანობაში. ესე იგი, ეს იყო სატანისტების გეგმა, რომ როგორც კი თავიდან დაიწყო, როგორც კი დაინახეს ქართველების ერთიანობა, ერთსულუნება და ღმ ერთიანობა, ეგრევე დაიწყეს, უცებ კი არ ჩაუტყია თავში ჩაქუჩი. ეს სადაც 2004 წლის 12 მარტი დარბევა მოხდებოდა, დღისი და მზისი და წვირპირიდან სისხლისდენა და გატიალება და ფეხქვეშ გაგდება და ერთი ამბავი ქალებისაც მათ შორის კიდე ხო? მანამდე მას შემზადება ხო შეირდებოდა, მე განახეთე შემზადების პროცესი, ხო? და კიდე მნიშვნელოვანი რა, სანამ ეს ეკლესია გაიხსნებოდა, მანამდე საქართველოში ამ სიმაღლის, ამ გდანის ეკლესიის ლომისის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარის სიმაღლის ტაძარი საქართველოში არ იდგა. სამების ეკლესია, რასაც ქვია, ეს მერე აშენდა, მერე დამთავრდა. გესმით, ეხლა სამება არ არის, მანდ ყველაზე. მაგრამ მანამდე ეს იყო. და მითუმეტეს ასეთი გრანდიოზული, ასე ვთქვათ, ტაძარი, სასულიერო, სამოღვაწეო ტაძარი და მართლმადიდებლებისთვის ეს უნდა დაეხლა ეშმარზა სატანას. გესმით რა შეასაკა. აი, სწორედ აი აქ მოხდა გულში დამიზნება და გაანადგურეს ქართველი მართლმადიდებლები. ჩააფურთხეს პირდაპირ სულში. მე აქ მინდა ერთი ჩანართი გავაკეთო. ერთ-ერთ სატირალში ვიყავი და იქ ვიხილე ზუგდიდის კარის ეკლესიის მამამთავარი მალხაზ ჭანტურია. ეს ის ეკლესია გახლავთ, ჩემო გარგებო, რომელიც მე ბევრჯერ გითხარი და განახეთ კიდევაც დადიანების სასახლესთან 20 მეტროში მდებარე ეკლესია, რომელიც დადიანება თავისთვის აიშენეს. იქვე ეკლესიიდან 5-6 მეტრში, ისევე როგორც ქაშვედის ეკლესიაში, 5-6 მეტრში ჭანტურიას, გიორგი ჭანტურიას ნეშტი არის დასაფლავებული, ისევე არის ამ ეკლესიასთან დასაფლავებული ვინმე ბარამია, რომელიც გახდა გიორგი ჭანტურიას პარტიის წარმომადგენელი. და ბევრჯერ დავაფიქსირე, რომ რა ესაქმება ან ერთს და ან მეორეს ეკლესიის ეზოში. მე ვეკითხები ყველა იმას, ვინც ენათ არის გაკრეფილი და ქუჩაში იქნება თუ სუფრაზე ენა გადმოგდებული, პატრიარქის სადღეგრძელოს ამბობენ და მართლმადიდებლობაზე თავს იკლავენ. გეკითხებით, რა საქმე აქვს ვიღაც რიგით მოქალაქებს ეკლესიის ეზოში, თანაც 5-6 მეტრში. და მითუმეტეს, როდესაც ზუგდიდში დადიანების სასახლესთან მდებარე ეკლესიას დადიანებმა არიკადრეს საკუთარი ნეშტის დასაფლავება. და არც ერთი კიდე წმინდანის და სულიერი მოღვაწის საფლავიც იქ არ არის. ეს ერთ დანაშაული. ახლა მეორე. გავაგრძელებ ჩემს დაწყებულ სიტუაციას. როდესაც ეზოში ვდგევართ, სატერლის ეზოში ვდგევართ, აქ ნახე მალხაზ ჭანტურია და იქვე მის გვერდში დგას ჩემი მეზობელი კიდე ჭანტურია კაცი, რომელიც ერთმანეთთან მოსაიფობენ. ნუ ორივეს მივესალმე და საუბარში ეს მალხაზ ჭანტურია ამბობს, ნუ ისეთ რაღაცებს ისა ამბობენ ერთმანეთში ამ უბედურ ცხოვრებაზე და ნუ მოკლედ ასე შემდეგ. და ეს მალხაზ ჭანტურია ეუბნება ამ ჩემს მეზობელს, ისე ჭანტური არის, რომ ეს, ნუ, ხალხის ბრალი არისო, ასე გამოდის, გესმით? და მაშინ იყო, რომ არც ვაციე და არც ვაცხლე და ვუთხარი პირში. კი, მაგრამ ხალხის რატომ არის მეუთხარი ბრალი? ზოგადი მოცემულობა არსებობს ასეთი, რომ ხალხი ქვეყნისთვის არის შვილი, ხოლო мама არის მატერიალურ რანგში მთავრობა, სულიერ რანგში კიდე საპატრიარქო. არის თუ არა ასე ბატონებო? კი.
Da, mă uitare, șuilma. Rada așava, an saidanici zra, rogor moicțez, tu es ori, instanția, aras avlis, ma, tu rogor moicțez. Da, iz gamunat cu amii rom, ჩვენ რომ ჩაგვიჭედეს თავში როგორც ერი ისეთი ბერიო, არა ბატონებო, ესე არ იყო ჩემო გარგებო. Ეს პირიქით იყო. Როგორც ბერი, ისეთი ერი. Მაგრამ ვინაიდან 90-იანი წლების შემდეგ ამ პუჩისტები და მოღალატები და ევგენი რომ მოვიდნენ, მე თავიანი ჭკუაზე რომ უნდათ ქვეყნის ამშენებლობა და ასე რო არ გამოუვიდათ, დაraper გამოუვიდოთ სატანის შვილებს. Ქვეყანა დაანგრიეს, გაანიავეს, სისხლი დაღვარეს, ქვეყნები ჩამოგვაჭრეს, კუთხები ჩამოგვაჭრეს, ერთმანეთს გადაკიდეს ქართველები და რო ხედავენ, რო არაფერი გამოსდით, მაშინ ადგნენ და ლომაროთ ყო აბა ჩემ კუცხო არ მოვიჭრილიო ისე, ადგნენ და ხალხს გადააბარეს. Ეს ცოდვები. Თურმე ხალხის ბრალი ყოფილა ყველაფერი. Თავიანთი ღალატის და თავისი უჯულოების შედეგი თურმე ყოფილა ხალხის ბრალი. Გესმით? Და მე ვუთხარი. Თქვენ იქნება იმასაც იყვით, ეხა ხო ხალხის ბრალია 2004-ში მე ვუთხარი, ეკლესია რო დაარბიეს გდანში მე ვუთხარი, ის მართმადებელი ეს რო ცემეს მე ვუთხარი, დღისი და მზისი და წვირპირიდან სისხლი რო ადინეს მე ვუთხარი, რატო არ იყავ, რატო არ რეაგირებდით მე ვუთხარი, ეგ ეს საპატრიარქო მეთქი და იცით რა მეთქი რა. Ისო კაცო ბასილიომ კალავიშვილიო მან განკვეთაო ეკლესიამო რაღაც ისე იქცეოდაო და ეს წამოიღო ტელეფონზე ისეთმა ადამიანმა დამირეკა რომ ვარიანტი არ იყო რომ ვარ მეპასუხნა გამიგე და გავიწიე სადღა 2 მეტროში და სულ დიდი 1000 სიტყვა უთხარი დიგიტალკე და მობრუნდი და უკვე ორივე აღარ დამხვდა. Ორივე აღარ დამხვდა, იმიტომ რომ მე მივეცი უკვე მანამდე მას პასუხი, ოღონ ვერ დავამთავრე ნორმალურად. Da, am mezobelma, როგორც ესე ჭანტურია, იყო ისე ჭანტურია და ეთყობა რაღაცები არიან, ან რომ წარიყვნენ მოგვარები, მაინც საერთოდ მონახავენ და მამაოა ეხა, ხო გესმით ეხა და. Და უთხრა ალბათ, რომ ეს ვერ არისო, კარგადო და მოშორდნენ იქიდან. იმიტომ რომ ვიცოდნენ ტრაპასურსაც გავცემდი. Გაიგეთ, აი ეს ჩამოაყალიბეს და ეს ხათა შორის ეს ჭანტურია, მალხა ჭანტურია, გახალ პიროვნება, რომელიც საკაშვილის დროს მთელი 3 თუ 4 წელიწადი ოდიშის ტელევიზით ეთმობოდა უფასო ეთერი მთელი 1.5-2 საათის განმავლობაში. Და კითხულობდა ბიბლია და ახსნა განმარტები და ასე შემდეგ. კაცი შვილი მას არ უსმენდა. თუნდაც თავიანთი მრევლი კიდე. Კაცი შვილი მაგის მსმენელი არ იყო. რამდენს ვკითხე ესე იგი? მე ვუთხარი ის მალხაზე რომ გამოდის კაცო ისა ამიხსენით ხა მე თუ მე არ მსმენი, იმიტომ ერთი კერტი ორჯერ კი მოუსმინე, მაგრამ რა თქმა ეტრულეილას ამბობდა იმაზე ბიბლიის შესახებ. Რაც ეწერა შავი თელზე ისე კითხულობდა. ამას შენ ბავშვს დავსვამ და ისე წაუკითხავს ამას ხალხს. ესე იგი კაცი შვილი მე ვინც თავის მრევლი ყო რამდენს ვკითხე გამიგეთ? გამოვკითხე. რაღაცა მითხარი მე თქვა რას ამბობს ეს კაცი? Zogi არ უსმენს, ზოგს თვითონ არ ეცალა, ზოგს რაღაცეები, ათასნაირი რაღაცეები მოიგوارეს, ეს მოიგონეს, მაგრამ პასუხი არც ეს არ ქონდა. რატო? იმიტომ არც ეს არ უყურებდა. კაცი შვილი მას არ უყურებდა და არ უსმენდა. იმიტომ კი არა მართალ ჭანდურერო იყო. არამედ იმიტომ რომ აი ეს რწმენა, რომელიც მათ ამათმა 90-იანი შემდეგ ჩამოაყალიბეს, ეს არის მკვდარი რწმენა. ეს არ არის ღმერთის რწმენა. Am gzas eklesisagen ar mivqevart khalkon. Uflisagen da ჭეშმარიტების კი არ მივყევართ ხა, მივყევართ ხალხონ. Ეს არის დამგუპილი კი არ ვიყრე, ეს დაგუპა უკვე ამან. დამგუპა, ამიტომ ვერ გაგირჩევია, სად არის წმენა, სად არის ურწმუნოება. სად არის ზრდილობა, სად არის უზრდელობა. რატო? ამიტომ ერთმანეთში ათქვიფეს ყველაფერი ერთად. და ამიტომ უჭერს ხალხს კიდე სად არის ჭეშმარიტება და სად არის სიმართლე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ცნობილმა მეცნიერმა თქვას, ქვეყნიერებას მართლავს სიმბოლოები. Მე თქვენ განახეთ აქ იმის, რა ქვია, გახარიას ეს სიმბოლოები, ნაციონალების სიმბოლოები, თუ რას რას ნიშნავდა ისიც კი, რომ აი საპატრიარქოში ბეგემოტის ის რო ეკიდა კედელზე, სადაც ღვთისმშობლის ხატი ეგერ არის და გვერდში აი ამ ხელა ბეგემოტის თავი რო არის ჩამოკიდებული, თუ ეს სიმბოლო რას ნიშნავდა და ასე შემდეგ ბევრი სხვა.
Tu, eha, modi ase vimjo, tu amat archeulia tek simbolobi da qelgan ეს ლოგოგრამის იქნება თუ რაღაც რეკლამის არეკლამო ბანერებზე ყველგან ტელევიზიებში იქნება თუ ყველგან ორგანიზაციებში ორგანიზაციების სიმბოლოები და ყველაფერი ყველგან ესენი შტამპავენ ამ სიმბოლოებით და თუ ეს არის იარაღი მაშინ მათ იციან რა თქმა უნდა იმ იარაღის წინააღმდეგ ბრძოლა რაც გააჩნია მართლმადიდებლურ ეკლესიას კიდევ დაუბრუნდებით ცოტა უკან და გაგახსენებთ მიხეილ შაკაშვილის მართველობის პერიოდს. ეხლა ეს ამთავრად რატო არის ხსენებთ ამ პერიოდს? იქიდან დაიწყო ეს ყველაფერი. იქიდან დაიწყო შევარნაძიდან, ასე ვთქვათ, მიშას პერიოდით გაგრძელდა და დღესდღეობით ოდნავ შენელდა. აი ეს არის ოდნავ პერსპექტივა, მეტი კი არაფერი. და გაიხსენეთ ის მომენტი, როდესაც აჭარა ახალი აღებული აქვს ამ იმას ნაციონალებს ასე თქვა. დია აღებული აქვს და რა ისა რა ქვია. და ორი წლის შუალედში სადღაც დაიწყეს იმ ჯვრების აღება აჭარაში სადაც კი გზებზე იყო ეს განაგებული. ამაზე იყო ერთი ამბავი ტელევიზიაშიც, მაგრამ ფეხებზე დაეკიდა. ყველამ ერთად დაახსნეს ყველა ჯვრები რკინის რაც იყო და შემდეგ აღმოაჩინეს ისინი ყველაფერი ერთად ჯარჩი. ხო, ეხლა გეკითხებით. ეს განა სიმბოლო არ არის ჯვარი მართლმადიდებლობის? ხო არის სიმბოლო, უძლიერესი და უპირველესი, ხო? კი ბატონო. მე რატო დახსნას? ვინმეს რატო აითვალისწინეს მაინც და მაინც ეს ჯვარი და რატო დაერივნენ და დაესივნენ აღამახმად ხანივით? ეს ერთი. ეხა მეორე. აბა კარგად გავიხსენოთ, ესეც მიშას პერიოდია. ეს იყო გახმოვანებული საქმე, როდესაც ნაცი მოძრაობამ, ან ნაცისტურმა მოძრაობამ საქართველოში ააფეთქა დიდების მემორიალი.